მოგესალმებით, მეგობრებო. დევანდელი პოსისტემატიკა იქნება. იატაკის კონტურები, იატაკის კონტურების პრინციპები, იატაკის კონტურების მართვის პრინციპები. ორი პრინციპი არსებობს საერთოდ პრინციპში, რაც არ უნდა იყოს როგორც არ უნდა იყოს იდეალური მიმართულება იატაკის გათბობის კონტურებისთვის, იატაკის საერთოდ ზოგადად იატაკის გათბობისთვის, არის ასევე ერთ-ერთი ის რაც არის ტემპერატურული მართვა, ანუ ტემპერატურული გრადიენტის მომზადება ეწოდებული. ეწოდებული შეზღუდვა ограничения обратного потока магазинов შემოსულში, ეს არის შეზღუდვა ეწოდებული უკუსლის ამასთან თემატიკას დავუთმოთ, რაც შეეხება სამსუნარო თერმოსტატიკურ ტემპერატურულ მართვას. წინა პოზიციაზე იგივე პრინციპები იყო აგებული, ხოლო იქ ქონდა განხილული თუ გახსოვთ სამსუნარო თერმოსტატიკული კლაპები, გამანაწილებელი და ეწოდებული მიქსი, გამანაწილებელი კურსორი და ეწოდებული მიქსი შემრევი თერმოსტატიკული კლაპები. ზუსტად ამ კლაპების მეშვეობით ხორციელდება იატაკის გათბობის კონტურებში ტემპერატურის მართვაც და მითუმეტეს მიმართულებას ერთიგივეა დავუშვათ ბალდაჩაზე. პირველი მაგალითის შემთხვევაში ეწოდებულ ბალდაჩაზე როცა გვაქვს სამსუნიანი თერმოსტატიკული შემრევი გამანაწილებელი, ანუ შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი, ეს ასეთი მიმართულება გვექნება ასეთი სახით, ხო? აი თერმოსტატიკული სამსვლიანი მოგვერდებით, ხო, ნასოსი, საცირკულაციო ნასოსი, თერმოსტატიკული გამანაწილებელი და ტემპერატურის მოხსნა აბრად კიდა ფიქსირება ტემპერატურის მოთხოვნილების შესაბამისად. საერთოდ დაშვებული არის კიდე რომ უნდა გამიორდო 50 გრადუსამდე იატაკის გათბობის კონტურებში ტემპერატურის საერთოდ გრადიენტის მომზადება, ტემპერატურა მაქსიმალური ტემპერატურა მოქმედებს 50 გრადუსი. დაშვებულია, ამიტომაც თერმოსტატიკული თერმოსტატიკული თავაკი, ხო? თერმოსტატიკული კლაპანი არა, თერმოსტატიკული ეს თერმოსტატიკული კლაპანი, იმიტომაც იწყება გრადიენტით 20 გრადუსიდან და არის მაქსიმალური ზღვარი 50 გრადუსი. აი ზუსტად ასე ხორციელდება ტემპერატურის მომზადება იატაკის გათბობის კონტურებში. კოლექტორი მოგვიწევთ. თანმიმდევრობა გვექნება ასეთი მომავალი ეწოდებული ბადაჩა თერმოსტატიკული სამსვლიანი, აღვიწყდება სამსვლიანი გამანაწილებელი თერმოსტატიკული კლაპანი. პირველი ყოველთვის უნდა იყოს გახორციელება საწყის ეტაპიდან მომავალი საკვები ზონიდან, ანუ მომავალი ნაკადებიდან პირველი თერმოსტატიკული მართვა არის აუცილებელი, შემდგომ არის საციркуляციო ნასოსი და რა თქმა უნდა აბრად კამრაცის გარეშე სისტემა აღორციელება არ მუშაობს. ტემპერატურის მომზადება ზუსტად აი ამ პორტების მეშვეობით ხორციელდება. აგვიდებით ხო აი კაფიოთ არის მიმავალი ეწოდებული ცენტრალური პორტი და ეწოდებული მოეპასზე, ხო, შემრევი მესამე პორტი, ანუ სამსულია თერმოსტატიკულ გამანაწილებელ კლაპანს, იმპულსორად შემრევი კლაპანს აქვს მიმართულება, ხო, შემსრულებელი პორტი და მთავარი პორტი და შეზღვარება პროპორციული, ხო, თანაფარდობაში მოთხოვნილების შესაბამისად, იმიტომ ხდება ტემპერატურის მომზადება, რომ ეწოდებული პადაშა შესაბამისად როგორც გვაქვს დარეგულირებული, იმიტომ რომ აქედან ნაკადი მესამე პორტიდან იღებს ეწოდებულ აბრატკიდან, შეაზავოს ტემპერატურა და ტემპერატურა მომზადოთ უკვე კონტურებში. ესაც შეიძლება სამსვლიან თერმოსტატიკულ მართვას, თერმოსტატიკულ შემრევ კვანტს. თერმოსტატიკული რაც ხელში მიჭერავს კონკრეტული მოდელის გამოყენება, როგორც კონკრეტული სიტუაციაში კონკრეტული მოდელის გამოყენება, ეს არის სამსვლიანი თერმოსტატიკული გამანაწილებელი კლაპანი. ვაკვირდებით ხო გრადიენტს, ანუ მთავარი პორტი, დამატებითი ეწოდებული ბოეპას. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვამონტაჟებთ, გასავალს ვამონტაჟებთ უკვე ეწოდებულ აბრატკაზე, ხო, აი მეორე ნიმუზი არის ნაჩვენება, აი ზუსტად ასე. ხოლოდ უკვე ჩვენ პრინციპში ეწოდებული თრუბკით, ხო, ტემპერატურის მოხსნას ვახორციელოთ უკვე პადაშაზე. იმიტომ რომ პადაშაზე გავიგოთ ტემპერატურა, რა ტემპერატურას უკვე ვაწვდით იატაკის გათბობაში, რადგანაც გვახსოვს, ხო, მაქსიმალური დაშვებული 50 გრადუსი, შეზღუდული რაც ჭირდება მოთხოვნილების და შესაბამისად, ვიღებთ და უშვით უკვე კონტურში, იატაკის გათბობის კონტურში უკვე შეზღუდულ წყალს. პადაშა სულთან მოედინება ნაკადით ხარჯის და მიხედვით, ეგეწოდებული აბრატკა გვაქვს შეზღუდული, შეზღუდულში თერმოსტატიკურ გამანაწილებელ კლაპანში აღვიწყდება, ხორციელდება შეზღუდება ტემპერატურის, ტემპერატურის მომზადება გაშვება იატაკის გათბობის კონტურებში. სასულიანი კლაპანის სამიდრობა, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გავიმეორეთ და ამასობაში უკვე ჩამოვაყალიბეთ ის სიტუაციაც, რომ მხოლოდ და მხოლოდ
იქ პირველ პოზზე რაც ყונה ჩვენ დადებული იქ იყო მიწითებული ცივი გაზოდნა ხარსაწოზე მომუშავე კვების ცივი აპარატის დაცვაზე შემდეგ ტემპერატურის მომზადება იგივე არის პრინციპში პრინციპები არის ცულება თერმოსტატიკული მართვა ეს ერთი მიმართულება და გამოყენებადი ის მრავალფუნქციონალურია ამიტომ ხედავთ ხო შესანიშნავად გამოიყენება თვით საწყობია ასე ვთქვა ამასაც გაჩვენოთ მენიმუმზე ეგრეთ წოდებული მიქსის ხო შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი პანდაჩაზე შეზავება ტემპერატურის მომზადება შესანიშნავად ხორციელდება და ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი თერმოსტატიკული კლაპანის დამონტაჟება ეგრეთ წოდებულ აპარატკაზე შეზავება ტემპერატურის მომზადება იგივე რაღაც ხორციელდება არაფერი არ გვიცვლება არსებობს როგორც წინა პოზზე იყო ნათქვამი ასევე მორსლიანი კლაპანით იატაკის გათბობის კულტურებში я услышали глобальное გამოყენება შეიძლება ეს ეს პრინციპი შეიძლება შეგვიძლია ამ სიტუაციასაც განვიხილოთ ეგრეთ წოდებული უკვე კოლექტორი და ეპიზოდით ამასაც შეეხება გამოყენებაზე ფუნქციონალში არაფერი არ იცვლება მხოლოდ ერთ-ერთი ნემატება ერთ-ერთი ნიუანსი უკაცრავად ეს უნდა მოხსნა თერმოსტატიკული თავაკი აი თქვენ სტაბილსებით ხო პრინციპში არის ერთი მიმართულება გვაქვს და არის ცნობა რადგანაც თავაკებზე ვეზდები ეგრეთ წოდებული 24-იანი ბოქსერი და იგივე აგვირდებით ხო ჩორებრეთ მონტაჟდება არა ასე თქვა უხეში ძალის გამოყენების გარეშე ვაწევით და ვაფიქსირებთ მიმართულება არ გამოიწება ხო ყოველმე ყოველთვის აქვს განსაზღვრული მიმართულება თერმოსტატიკა იცვლება კრიტიკულად შეიცვლება თუ ამ თანმიმდევრობას არ დავიჭერ და დავუშვათ ნაკადები როცა გჭირდება ჭირდება რა რაც არის მითითებული და უნდა იყოს განხორციელებული აუცილებლად ხო მარცხენა მარჯვნივ შემოტრიალების შემთხვევაში იცვლება ჰიდრავლიკა სისტემის და ვიღებთ უკვე ხმოვანობას ჰიდრავლიკა ხმოვანობას სისტემაში აი ეგრეთ წოდებული ორსულიანი კლაპანის გამოყენებას შესანიშნავად შეგვიძლია გამოვიყენოთ სისტემაში აი ამ ნიმუშზე უკვე ამ სიტუაციაში ჩვენ უკვე ვაკვირდებით და ვინა ტემპერატურის მომზადება უკვე რამდენი უნდა გავაშოთ ამას უბრალოდ დაბალანსირება შეგვიძლია ეგრეთ წოდებული აპარატკიდანაც ეს ნასუსები არ ამახ მე შემთხვევით მითითებული მეტყვი რომ ვიცი რომ შემეკითხებია ამ სიტუაციაში მნიშვნელობა არ აქვს ნასუსის საციკულაციო ნასუსის დამონტაჟება ამ პადაჩაზე ან აპარატკაზე თანმიმდევრობა არ იცვლება რადგან ნაკადების გადაადგილება აპარატკიდან პადაჩიდან ეგრევე არის არა აქვს მნიშვნელობა სადიქნება დამონტაჟებული საციკულაციო ნასუსი ყოველთვის ერთ-ერთი მოთხოვნილება არის რომ საციკულაციო ნასუსის დამონტაჟება სამსუნიანი კლაპანის შემთხვევაში უნდა იყოს თერმოსტატიკული მართვის შემდეგ თერმოსტატიკული კვანზის ხო თერმოსტატიკული მართვადი კვანზის შემდეგ ორსულიანი კლაპანის შემდეგ ერთადერთი რაც ემატება ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება რადგანაც ვიცით ხო არ გვაიცნობთ რომ თერმოსტატიკული ორსულიანი ახორციელებს მხოლოდ გასვლას შეზღუდვა ხორციელება როცა იწყებს თერმოსტატიკული თავაკი მუშაობას ტემპერატურის მოხსნის შემთხვევაში და იცვლება ჰიდრავლიკა ანუ მეტი ნაკლები ხო ფიქსირებადი გვაქვს სამნახევარი არ გვაიცნობა ხო სანთელიური უფრო სწორად მაგათი სანთელიური კუბი სააში გამტარიანობის გამტარიანობის უნარიანობა წინაღობის შემთხვევაში როცა თერმოსტატიკული თავაკი უკვე იწყებს მუშაობას ამ შეზღუდვას იცვლება რადგანაც წინაღობა უკვე იცვლება ნაკადი უკვე ნაკადების გადაადგილება არის შემცირებული ამიტომაც ხო აი მაგიტომაც არის საჭირო აუცილებლად იმიტომ რომ ტემპერატურა სხვანაირად ვერ მოვანზადებთ იმიტომ ეს იატაკის გათბობის კონტურებში რომ გავუშვათ ამიტომ ეგრეთ წოდებული ბოეპაზე ბალანსირება დემიტრი ბალანსირება დემიტრიზე უკვე ვახორციელებთ ზუსტად ეს ტერმინოლოგია უნდა გამოვიყენოთ და ეს არის აუცილებელი ბალანსირება ისე რომ ხარჯის დამიხედვით მივაწოდოთ პადაჩას შეზავება ზუსტად იმ ამბრატკის და მესამე პორტის ხო აქ არის უკვე ქრახმული მიმართულება სამსუნა კლაპანში აქ უკვე ორსულიანში ერთადერთი რაც ემატება ეს არის ბოეპაზე ბალანსირება დემიტრი რომლის მეშვეობითაც უნდა შევაზავოთ გამოვაზავოთ ტემპერატურა ტემპერატურული გრადიენტი და გავუშვათ იატაკის გათბობის კონტურებში შესაბამისად მოთხოვნილების და მიხედვით შესაბამისად მოთხოვნილების და მიხედვით ეს სამი ვარიანტი განვიხილოთ ხო რაც შეიძლება თერმოსტატიკული ტემპერატურის მომზადება იატაკის გათბობის კონტურებში ორი პრინციპი ხო არ გვაიცნობა ერთი არის ეს ეგრეთ წოდებული ტემპერატურის მომზადება მეორე არის შეზღუდვა შეზღუდვას განვიხილავთ ჩვენ საუკე ამის ნიმუშების გამოჩენა პრინციპში და იქნებ რა რა სამომადგენს ეგრეთ წოდებული ერთეული ბოქსი რა ფუნქციონალი აქვს და რანაირად შეგვიძლია ჩვენ გავახორციელოთ სისტემის მართვა ისე რომ სხვა კონკრეტულად დასახული პირობები ამიტომ სამსულიანი თანამდებობა არის სხვა სამსულიანი შემრევი თერმოსტატიკული კლაპანის ტემპერატურის მომზადების შემთხვევაში იატაკის გათბობის კონტურებში ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება ნასუსამდე და პადაჩაზე ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი თერმოსტატიკული სამსუნიანი კლაპანის
ტემპერატურის მომზადების შემთხვევაში ახაც არაფერი არ იცლება, მხოლოდ ერთადერთი იცლება ის, რომ თალმიდურობა მიმართულება გვიცლება და დამონტაჟების ადგილი არის ამბრატკაზე, ნასუსი, ყოველთვის გასტინი პორტის მხარეს, ანუ ამიტომაც არის ნასუსი აქ შემთხვევაში, ეს რომ გამონაცვლო პადაჭაზე არაფერი არ შეიცლება, ამბრატკაზე ან პადაჭაზე არ არის მნიშვნელობა. შემრევე გამანაწილებელი ტემპერატურის მომზადება იატაკის გათბობაში. ორსვიანი კაპანის შემთხვევაში კიდევ ერთხელ გამეორდა ეგზოტიკური მხოლოდ აუცილებელი მოთხოვნილება ბოეპასზე, ბალანსირებადი ვენტილის ხანერად ვერ გამოხორციელებთ იმას, რომ მომზადოთ ტემპერატურა, ფისირებადი ტემპერატურა და ხარჯის დამიხედვით, იმიტომ რომ თლიანად მოხსნის შემთხვევაში ხარჯი შემცირდება, ნაკადებს აღარ მიიღებთ და ხარჯის დეფიციტის შემთხვევაში იატაკის გათბობის კონტურები არ იმუშავებს. ეხლა განვიხილოთ მესამე ვარიანტი. როცა გვაქვს, მოდით ამ თემაზე ჯერადო განვიხილოთ. ახლა ჩვენ პრინციპში იატაკის გათბობის კონტურებში რა თქმა უნდა ტემპერატურის მომზადება ეს არსებითად მნიშვნელოვანია, ხოლო ის რაც პრინციპში კიდევ მნიშვნელოვანი არის მოკაცავად ისეც უნდა განვიხილოთ და ეს არის აუცილებელი ფაქტორი, თქვენად არ ხორციელდება არაფერი, კოლექტორი ხო, კოლექტორი იატაკის გათბობის შემთხვევაში ეს აუცილებელი დეტალიზაცია, რადგან კოლექტორის გარეშე არაფერი არ ხორციელდება. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში განვიხილოთ ახლა ეს სიტუაცია, აღვიდებით ხო, ჩანს მეგონი, კი ბატონო, ყველაფერი ჩანს, მშვენივრად კაფიოთ, აი თერმოსტატიკული მართლა ეს გასაგებია, კოლექტორის გამოყენება არსებითად მნიშვნელოვანი არის იატაკის გათბობის შემთხვევაში, აი ეს ზუსტად ეს სიტუაციაა განხილული, აღვიდებით ხო, ორსვიანი კლაპანი და შემდეგ უკვე ნასუსის შემდეგ, რა თქმა უნდა თერმოსტატიკული კლაპანის შემდეგ ბოეპასი ხო, ბოეპასი და ნასუსის საცირკულაციო ნასუსის შემდეგ უკვე კოლექტორი. ტემპერატურის გრადიენტის მოხსნა შეგვიძლია პრინციპში ან პადაჭაზე ან ამბრატკაზე, ამის დაბალანსირებას შესაძლებელია არ აქვს ამას დიდი არსებითი მნიშვნელობა. შეგვიძლია მოხსნა ტემპერატურის მომზადება რამდენად გაუშვათ იატაკის გათბობაში, რამდენად მოიგოთ ამბრატკაში. არ გვაუწყდება რომ სხვაობა ტემპერატურის მათ შორის ორთვის ეს არის გასათვალისწინებელი და ესეც უნდა აუცილებლად ვიცოდეთ, რომ არის მაქსიმალური საერთო ზღვარი არის პრინციპში მიღებული 5 გრადუსი. ანუ ორც გასუდინება ხო, როცა არის 5 გრადუსი ცელსიუსი, თუ შეუშვით აქ უკვე 50 გრადუსი მოთხოვნილების შესაბამისად, ამბრატკაში მით უმეტეს ბალანსირების შემთხვევაში უნდა მივიღოთ 55 გრადუსი. 55 გრადუსის შემთხვევაში თუ კი ვიღოთ უკვე ამბრატკაში და შეზღუდული გვაქვს ტემპერატურა მიცემული 50 გრადუსზე, შეზავება ხორციელდება, სხვა 5 გრადუსი გვექნება, ესე იგი ყველაფერი რიგზე გვაქვს, ბალანსირება განხორციელებული არის ისე როგორც საჭირო. ეს ფიზიკური თვისებაა და რა შეიძლება მიმართულება ერთი გვაქვს. არსებულ კოლექტურის მიმართულება იმაში გამოიხატება, რომ არსებით კოლექტურზე ვაკვირდებით ხო, არის საი ნიშნული ეგრეთ წოდებული თერმოთავაკები ხო, რაც გაჩვენეთ მე, იგივე ეგრეთ წოდებული უკვე თერმოსტატიკული თავაკი სადაც მონტაჟდება, აი ეგრეთ წოდებული ეს თავაკები ახაც არის განხორციელებული. იმ შემთხვევაში ეს გამოყენება არსებული კოლექტურის არის აუცილებელი, იქ სადაც ჩვენ აუცილებელი მოთხოვნილება გვექნება, სადაც აუცილებელი მოთხოვნილება გვექნება კონტურების გაკონტროლების, კონტურების სექტორების უფროსად მაპატია სექტორების გაკონტროლების ტემპერატურის მომზადება, ეს ხორციელდება, ამასაც გაჩვენებთ შესანიშნავად ეგრეთ წოდებული ხო 24-იანი თავაკი არ გავიწყდება, ერთის მიმართულება იმაში არის მშვენიერო, ეს არის ერთი მიმართულება, ხოლო ამ შემთხვევაში უკვე აი მონტაჟდება არსებული ესეთი კლაპანი, უკვე ეს არის უკვე ავტომატიზირებული კლაპანი, ავტომატიზირებული კლაპანს მიეწოდება იმპულსი, იმპულს ხსნის უკვე ოთახის თერმოსტატიდან, ოთახის თერმოსტატიდან მიეწოდება ნიშნული ხო 21-23 გრადუსი, რაც გვინდა რომ მივიღოთ კონკრეტულ სივრცეში ტემპერატურის მომზადება, იკეთება კლაპანი იკეთება კონტურზე, აღარ მიეწოდება ხარჯი აღარა ხო, გადაადგილება ეგრეთ წოდებული თმოსროლის აღარ ხორციელდება, ესე იგი ტემპერატურის მოხსნას აღარ ხორციელდება, მშვენიერი მოგონებაა ხო, ავტომატური კლაპანია, მოიხსნა იმპულსი, მიესა ეს პირდაპირ ფიქსირებადია, ან დაკეტილია ან გახსნილია, მოხსენით ოთახის ტემპერატურა, თერმოსტატით ტემპერატურა, დაფიქსირდა ტემპერატურა, დაიკეტა კონტური, შენერ მოგონება ფიქსირებადი არის შენერი, ეს მიმართულება უფრო მომწუსო არის ხო, აი უხეში ზალის გამოყენების შემთხვევაში ჩურულად ფიქსება არის ფიქსატორია და უკვე მონტაჟდება, ეს თავაკი არის უნივერსალური, ანუ რეზბაზე ეს ეგრეთ წოდებული რეზბა უკვე თავაკებზე კოლექტორზე არის ქარხნული, ქარხნული მიმართულებას თერმოსტატიკულ თავაკებზე აქვს ერთი რეზბა ხო, აი თერმოსტატიკული თავაკი აღარ იწყება, ჰერცის მიმართულება არის რეზბა სტანდარტული, ეს კი არის გამოყვანი, ეს კი კლაპანის ელექტრონული კლაპანის გამოყენების შემთხვევაში. ესეც აუცილებელი, ეს არის ტემპერატურული კონტროლი კონტურების სექტორებში უბრალოდ მაპატიოთ, ამის გამოყენება არის შესანიშნავი მიმართულება. ეხლა ეს არის კოლექტორის გამოყენება
Ego to dobře, protože uprostu rád mám papír, nechit, a jsi sám na argumentu rozsáhl soudis. Zůstat, my gasa zrovna minul dáhro, a se bolí kolektor z gamoka neba. My tu máte zjata, když gatvo bys kontrolem, že ale sám usil byl, my mám tu leba dáhvi čerot. My mám tu leba, a sniš na sáje, a sáli se, to bylo duplete, chum. Duplete, či aris, olf, schlo, a dáš abratka, aris leba, nechit. A to mi dělo, dáhvi čerot, a se, vítom, chamujete, my umíte slova z gonebar, vrahan, radgan, a sáli se, jak to bylo, raz. Zemot mi čeral se chelši u nájho spadačáze, rati metrebi tu nájho zabratkáze. Kýba to, na sebo se chcete boli rati metrebi, romelic, motaž deba, abratkáze. Kasaku tu boli urad deba, ono mi vakci u týma, čo ho, erti, na vojúc deba, ro temperatúru z martva, monza deba, prosorad martva, monza deba, ako ke monza deba, ole, cvenc temperatúra, pixir deba, demidis, cíce je vzda kontrolu, lebi šem tkovaši, vykenem, utahis termostater, zda, chcete boli, se ropi vás, ho, automatiru klapan, sa automatiru klapany, a jes. Rozgačujeme. A já se bůli, detaily, já se bůli, on prostě rád. Čáns, svoj, kdy už je šéfa dá ukáct rád, kdy batón. Čáns, nechyt, nesáris, uke, kolektory. Kolektory se kvěcote bůli duplety, da, haucili byli, rád sáli sluca, či deba čujem, da, guak s kontúrem ši tyti slova, da, ošet ho, a ošet ho, že guak sami kontúry, da, sáni tut mihe bůli aris, já tak izgatulovaši, ideálůry, kondes, natnudu, tchutmeti oci, Otci metra, dášo byli jarysu, stanaturát, principši, balansíreba dýkos, ta hma balansírebas, hma balansíreba, dači des, arsebul kontúrujes. Ám šem tchovaši, mšunierim ugoneba, rati metra byt, rati metra nešans, aj vakuj debit ho, aj chadži zda mihe dita jes, aj gradácia, raca ak mohole boli ho, vakuj debit ho, aj 0, 2, 3, aj 0, dano, neps, nešu ale damde. Ám izgada adgile ba jes nešna vsima so principši, aha konkretuli kontúri, tu uvak zaušat, ormoci, ormozachut, ormozahat metri, Utchuny leba jich nemáš, je saba misat, je tím telu chuty, no se to dáš je bolu jari za ušet, ormu za samos metrem, je tím telu chuty, ori metra camš, kada adgi leba skvěsna kadis. Jak je to debuli, a je štok, a je zemu den chod, si telu nišno, ne mojich s nebada, zůstat jim nišno zenat geba, da amasku, a zůstat jim zůsty balansí reba, ro, balansí reba, gan chod si jde si, ro, je zvar, ro, kolgan, je tna jeli jichos. A my zamýšlíme, že sába mi se tu guaka kormuzát metrianu, nás že sába mi se balansí reba na čirde, bo nás ještě někdo tam dělal, samuci, samuznáti, utchmoci, utchmoznáti, dá si metra sáry, dá si boli, smota šoris. A jsme ti jen konturem šest, šest jsme ještě sami šlali, že už zjadala balansí, jo, ten tavarí, ale škoda, nes, marské na charida, mama vali, věc, co to byly, chadži. Chadži, kdy tam mohli, kde byly, ale rád mám da, je spizika sáry, sleba, sa cirkulace na suzy, ta na krakě by rád mám da guax, cína hoba guax, a my jsme rapěli, ok, šečeva, cína sa chodci, lebo da, varovodí zonezy, Mi tu máte skatvový systém, kdo chodí sajet. Zarmo odgeneli, já taky zgatvová. Mi tu máte zarmo odgeneli, rád gana, chary schoda pěli pixíry bady. A mas kpí auke, princip, že cína sad gázebuli systém, a gázebuli, uke, hydrauklo systém, i sad schoba, i se gamartula tro, a kuke varavod z garaže, vora pěli ho zgachot cíly bůl, a mi tu máte zbalansí ryba, na kadeby z kontury by šesaba misat, chardi zda šesaba misat, uprostor rad. Ještě z gasa kdyby, jo, no a ucíle byli motchony, lebo, a je zgamu šoba, rád gana, já taky zgatvová, že je holci necůli, ale zda systém, že Rácavrón jako žogurcavrón jako z old school a z hajery, magram hajery z nemocná, una gachocil, des daušat, hej sa, z old, sa, z una ganemarta, rovar se boli kolektory, old is montaž deba, rád imetre byt, páda čase, a my snišnuli aj carmoadgi, sa, z grecov de boli štoke, roca cali šedi slo, nakade šedi sa, a keď tam chrybna štoke, gada adgi deba kvemot, roca goa, z grecov de boli štoke, uke kvemot, aj citeli nišnuli, chova, kvr debet, aj aslo smovitan, citeli nišnuli, tali, zgan sa zguli, rovi sa, zemot uke mamuali, ano, nakade by šest už jsem chovaš, že roce šemu disna kady jaké na ta můj chos, že se vám izgada adgile bas, ona kady bys. Schali stříjali, mohte ba, arse bol kontorši, jes, že se vám izgada inerciura cají holeb štok, se zami to maca, zemot niš nuze, jes, jaké arse boli kolektory, motaž deba patašaze. Čo lebe mohli na rus, arse boli štoky, guax, kremot, jes, jim isniš na rus, arse boli kolektory, javis arse bus, nevati metre byt kolektory, romelis, motaž deba, abratkaze, cholot, jes, arse boli štoky, ich neba kremot. Ili kit chteba, chu, cali ševa, na kade bizgada adgile ba, chorci jedeba, princip, še mi colit, anu, ich uke chteba, uku cola, anu štoky ajicos, pili kit zemot. A my še saba miso, ba, chorci jedeba, čo je na kadeps. Panasi jedeba, su prosola, na kadeps, na kade bizgada adgile ba, jesi, jas, jas, nepizikori tu seba, bune bila chorci jedeba, cirkulácia sachtis na susi na imitom, a je zústa ten chardži zbalansi, lebo sva chorci jedeba, trati metre, čo nie rimo go neba. Sači lojeb, sim še tchovaši, pokaza zro, guaks, kontúrev šua, kontúrev šoris, schoba. Хо, критикули схолба, а рисала со злати, узат метра, де хо, узат хумет, ормус метра, не да ушот. Коакс, ормуси метра, шедни контури бек нема, отхмуси, отхмуз захоти, отхмуз захоти метра, а им шед хуваш, уки, а отсиле били, рати метра бит. Рати метра бит, шед хуваш, хаджис,
ბალანსირება. როცა გვაქვს ფიქსირებადი, ერთი კიდე მიმართულება, როცა გვაქვს ფიქსირებადი, დავუშვათ მიტომედეს კონტურებში, ხო? დავუშვათ 6 კონტურში, 6 ვირში. ხდება ხოლმე ასეთი სიტუაციას და არის კონკრეტული მიმართულება და ფიქსირებადი ხარჯები გვაქვს, ანუ ყველა 6 კონტურში გვაქვს 60-მეტრიანი კონტურები, ხო? იატაკის დათობის კონტურები, ამაზე არის დამოკიდებული. სხვანაირად ხორციელდება, ხო? შესანიშნავი მოგონება არის ის სიტუაცია მიმართულება, რომ როცა ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება უკვე ფიქსირებადი და ზონალურად არის განლაგება, ხო, ზონალურად თქვია, ყველა ეს თერმოსტატიკური ეგრეთ წოდებული თავაკი, ხო, ამის საჭიროებას აღარ მოითხოვს, ანუ ეს საჭიროებს იმ შემთხვევაში, როცა გვაქვს სივრცეების გაკონტროლება სხვადასხვა ზონალურად დაუშვა სასტუმრო შემთხვევაში. ერთ ოთახში, მეორე ოთახში, მესამე ოთახში, მეოთხე ოთახში და მეხუთე ოთახში განცალკევებული პროცესორი ნაპატიოდ განცალკევებული სექტორებია. როცა გვაქვს ერთი სექტორი, საკმარისი არის ერთ თერმოსტატიკული ორსმილიანი კლაპანის თქვენ წარმოიდგინეთ, სადაც ხო არაფერი არ იცვლება, იგივენაირად მოგვიდებით, ხო? ცვალებადობა გადაადგილების და ასე ვთქვათ პრინციპში გადაადგილების მეთოდით, ხო, იგივენაირად უგეთდება ეწოდებული თავაკი, ეგეწოდებული ავტომატიური კლაპანი, ხო, ავტომატიური კლაპანი უკვე წინ, ხო, კოლექტორის წინ დამონტაჟდება უკვე, ეს ფუნქციონალი გვექნება ისეთი, ხოლო ეს არის ერთი სივრცე, ხო, დაუშვათ დიდი მონაკვეთები, დიდი ფარტი გვაქვს, სადაც გვაქვს პრინციპში უკვე 6 კონტური. სექტორი არა, 6 კონტური არის გაერთიანებული, დიდ ასე ვთქვათ ზალაში დაუშვათ საბანკეტო ზალა გვაქვს. იქ ტემპერატურის მოხსნის ალბათობა გვექნება ერთი მიმართულება, იმიტომ რადგან ერთი სივრცეში ტემპერატურა სხვაობა დაუშვათ ბოლო სექტორი და პირველ სექტორამდე მონაკვეთამდე უფრო სწორად ერთი სექტორია და ერთ სექტორის მონაკვეთებში ტემპერატურის ცვალებადობა და კრიტიკული არაა. ამიტომ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ერთი თერმოსტატიკული ავტომატური კლაპანითას მოხსნა, მიუთითებს ამას ეგეწოდებული ოთახის თერმოსტატი და კეთავს მთლიანად კონტურებს. მოთხოვნილების შესაბამისად, ხარჯის დანაკვეთების შესაბამისად გაიხსნა, ავიდა ტემპერატურა და იქეთა. შვენიერი მიმართულება, შვენიერი მონაცემებით, შვენიერი გამოყენება მიტომეტეს. ერთის მიმართულება საერთოდ პრინციპში ჩვენი ზოგადად არის ეს ერთადერთი ის მიმართულება, რაც არის გამართლებული და მიტომეტეს ახლა ერთი, როგორც ყოველთვის არის ერთი. მას უკვე შექება, ისედაც აჭირდება. ეხლა გამიხილოთ ჩვენ კიდე სიტუაცია, ნუ საციკულაციო ნასოს ერთადერთი კიდე პრინციპში რაც უნდა თქვა, რაც არის აუცილებელი, ხო, იატაკის დათბობის კონტურებში პრინციპში თერმოსტატიკული მართვის შემთხვევაში აუცილებლად უნდა ვეცადოთ და მიუმეტეს იატაკის დათბობის შემთხვევაში, როცა გვაქვს ცვალებადობა, ხო, აი ცვალებადობა რაც გიჩვენეთ მე, როცა გვაქვს სექტორების ინდივიდუალურად დაკეტვის ალბათობა, რადგან გიდავლებულად უკვე ნაკადები და ხარჯი, ეგეწოდებული ხარჯი და ნაბორი იცვლება, ნასოსის, ხო, ნასოსის ხარჯის უნდა იყოს ცვალებადი. ეს ასე ნიშნავს, რომ ნასოსის ცვალებადობა ნიშნავს იმას, როცა ერთი კონტური იკეტება, დაუშვათ ნასოსის ის ფიქსირებადი ხარჯი 2 კუბის საათში, ქონდა გადაადგილება, ერთი კონტური დაეკეტა, შეიცვალა. ის შესაბამისად ხარჯის და მიხედვით უნდა იყოს ინერციული. ამიტომ უნდა ვეცადოთ და უფრო პრინციპში ეს მოთხოვნილება შესაბამისად, როცა გვაქვს კონტურების ცვალებადობა სექტორების და მიხედვით მეთომეტეს, უნდა ქონდეს ცვალებადი ხარჯით არსებული ნასოსი. ესაც ნიშნავს, არსებულ ნასოსები ეწოდებული UPS-ი, ხო, UPS-ი, რომელსაც აქვს ფიქსირებადი, ამასაც გამომარტავ პრინციპში, აი აქ, ხო, დავუშვათ, თუ აი აქ შეგვიძლია პრინციპში ნასოსი, ხო, საციკულაციო ნასოსი სტანდარტულად პრინციპში შემოვალი გამოვალი ხარჯი ეგეწოდებული UPS-ი, რომელსაც აქვს სიჩქარეები, ხო, ფიქსირებადი 1, 2, 3, ანუ ფიქსირებადი პირველი, ფიქსირებადი მეორე, ფიქსირებადი მესამე. ერთადერთი რაც შეგვიძლია ჩვენ ეგეწოდებული ხელით ამ კლავიშის გადაადგილების შემთხვევაში ეს ფიქსირებადი ნაკადები შევცვალოთ, მაგრამ როცა იცვლება ჩვენს გარეშე ნაკადები და ნაკადები ხარჯი შესაბამისად და პროპორციულად ისწრება ავტომატურად ჩვენს გარეშე, ხა ყოველთვის სამის დატიანების უნარი და ფიქსირებადი ხარჯის მიმართვა იატაკის დათბობის შემთხვევაში, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეგვიძლია განხორციელოთ აუხრი ცოტა ასე ვთქვათ თემატიკას. როცა გვაქვს ერთი ხარჯი ნიშნავს აი რაც გაჩვენეთ პრინციპში, აი ეს, აი როცა გვაქვს ერთი სექტორი, ხო, ერთ სექტორში არის ფიქსირებადი ხარჯი, დაიკეტა სუყოლა კონტური, გაიხსნა სუყოლა კონტური. როცა გვაქვს ცვალებადობა ინდივიდუალურად, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამის გამოყენება, უნდა გამოიყენოთ ნასოსი. ეგეწოდებული სიხშიური ცვალებადობით ქვია იმას, აი ნიმუშის საშუალებას გექნებათ, აი ეს არის ავტომატიური, ხო, ავტომატიური ეგეწოდებული ავტომატიური ზღვარის დაყენების შემთხვევაში, აი ჩვენ თუ ვაყენებთ უკვე მიუთითებს პრინციპში, მაგრამ ამას აქვს შესანიშნავი მიმართულება, არის ფიქსირებადი, არის გაერთიანებული ფიქსირებადი პირველი, მეორე, მესამე სიჩქარე, ფიქსირებადი ნაკადები და ზღვარი. ხა დაინახოთ თუ რა, აი აქეთა
ხედავთ ხო, აი აი ნიშნულის ზურგი ზემოდან არის დატანებული, ეწოდებული პროპორციული, რაც იატაკის გათბობის შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ. აი პირველი ნიშნული არის პროპორციული, როცა ზუსტად ეს შემთხვევა ცვალებადობა იცვლება შესაბამისად ხარჯის ხარჯის, ნასოსის ხარჯის და ნაპორის იცვლება, რადგან ის სიჩქარეს იცვლის. სიშორული ნასოსის შემთხვევაში მოსებული ნასოსების გამოყენება შესანიშნავია, ხო? მით უმეტეს შესაძლოა მინიატიურული ასე თქვა პრინციპში, ხო? მანაცემებით უყურებთ, ხო? ზამასობაში არის 25-27 უფრო სწორად წარმოიდგინეთ წარმადობის საწკილოზე მასოსი. შვიმერი მოგონება მით უმეტეს სიხშირული მართვის პროცესით, რაც ხო საშუალებას გვაძლევს, იდეალურ საშუალებას გვაძლევს, ხო, ჩავამონტაჟოთ ნებისმიერ ცვალებად სისტემაში, აი ასეთ შემთხვევაში ერთად ნიშნულს ვიღებთ ჩვენ პრინციპში და მიუთითებთ პროპორციულ ხარჯზე, პროპორციულ ხარჯის შემთხვევაში, ასე გამომარტე ხარჯების ცვალებადობის შემთხვევაში შესაბამისად ნასოსის წარმადობაც იცვლება, ის ავტომატურად ცვლის ამას არ იქნება და იმიტომ აი ეს არის ჭკვიანი ეწოდებოდნენ ნასოსები. ამის გამოყენება არის პირდაპირ მიმართულება ჰიდროლიკურ მით უმეტეს ცვალებად სისტემებში, არა მარტო იატაკის გათბობის კონტურებში, სადაც ხდება ჰიდროლიკურად ხარჯი, ხო, ნაკადების ინტენსიური ცვალებადობა არის გამოყენება ორთის სიშორული ნასოსის მითითებაზე. ეხლა მეორე კიდე გვაქვს ეწოდებული პრინციპში ფიქსირებადი ცვალებად, მაგალითად ცვალებადი ხარჯის შემთხვევაში არის აი ეწოდებული სერო, ხო? აი ის არის ავტომატური კლაპანი, რომელიც არის ფიქსირებადი, ანუ მუშაობს დაწოლით, ხო, დააწვა, გაუშვა თერმოსტატიკური მართვანი. ეს არის ეწოდებული, ხო, უკვე მინიმატორი, რომელიც პრინციპში უკვე ტემპერატურის დაფიქსირების შემთხვევაში, რაც აი რასაც აზრებს იგივენაირად თერმოსტატი, ხო, მიდის მთლიანად გვიკეტავს ან ნაღებს. ამის გამოყენებას ჩვენ რაც შეგვიძლია პრინციპში თავზე მოვაქციოთ, მიუთითოთ თერმოსტატი, თერმოსტატმა შეკრა, არის აქ ასეთი პირდაპირი ვენტილების, რომელსაც ჭირდება უფრო აი ოსვიანებზე ან სამსვიანებზე შეგვიძლია პრინციპში, არის სამსვიანების მასეთიც არსებობს, რომელიც პრინციპში ტრიალებადი არის, ხო, ვენტილი, კლაპანი არა, ვენტილი, რომელიც ტრიალებს და პირდაპირ ნახტეს და ფიქსირებას ფიქსირების შემთხვევაში ანდაკეთებია, ნახსენია. შესაძლებელი შემთხვევაში არსებობს ასე სხვადასხვა პრინციპში ეგეწოდებული ცეოპრიმოდების, რომელიც დამონტაჟების შემთხვევაში შესაბამისად პროპორციულად უკვე ახდენს შესაძლებელს ას, შერევასაც უფრო სწორად მომატებიათ. ამის გამოყენება ჩვენ რომ შეგვიძლია. ეხლა პირველი აი სიტუაციები, რომ განვიხილოთ ჩვენ კონკრეტულად პრინციპში, რაც უკვე განვიხილოთ ჩვენ პირველი, მეორე, მესამე, ეს უკვე სიტუაციები ჩამოვაყალიბეთ. ეხლა ჩამოვაყალიბოთ ის სიტუაცია, როცა გვაქვს გათბობის სისტემაში მოთხოვნილება ამასობაში გვაქვს, ხო, და უშუალოდ როგორც მე ნიმუშემა გატანებული რადიატორების სისტემა, ხო, რაც შეიძლება უბრალოდ მაგათ კომბინირებული სისტემა რადიატორების გენერატორში არ ითვლება, ეს არის კომბინირებული სისტემა, საერთოდ ზოგადად კომბინირებული სისტემების ეწოდება, სადაც არის ჩაქსული, ხო, რადიატორების გათბობა, პლუს იატაკის გათბობა, პლუს ველიწყლის მომზადება, პლუს ელიო სისტემა შეგვიძლია ჩავოსოთ, აი ამას პლუს და უშუალოდ ხარსაძოზე მომუშავე ქვაბის ქვაბის პლუს ბუფერი პლუს ელექტროქვაბის, აი ეს არის კომბინირებული სისტემა, ხო? ამას ყია შეცხმული ერთიან სისტემაში. მართლა ამის აი ეს არის საინტერესო თანამედროვე დონეზე. აი კონკრეტულ შემთხვევაზე რომ განვიხილოთ, ჩვენ გვაქვს მომავალი ეგეწოდებული პალა ჩაბრატკა, ნაუშოთ გვაქვს კონკრეტულად დასახული პირობები, ხო, რაც უმეტეს შემთხვევაში ხდება. გვაქვს მეორე სართული, კონკრეტულად მიმართულება გვაქვს 1 2 3 და ასე შემდეგ, არა აქ ამას მიშენობა უბრალოდ აქ დატანებული არის მაგალითის შესაბამისად. და გვაქვს ეგეწოდებული დელტა 60 გრადუსი, ხო, ტემპერატურის მართვა დელტა შესაბამისად წარმადობა სიძლიერე უფრო სწორად სიმძლავრე რადიატორების შერჩეულია შესაბამისად ზონალურად, რაც არის მიღებული და სადღაც ერთი კონტურის ჩაცულა გვინდა, ხო, ერთი კონტურის გამოყენების იატაკის გათბობის დაუშვათ ან სვერ წერტილზე ან შემოსული ჰოლში ან კორიდორში არ აქვს მნიშვნელობა, სადღაც ერთი კონტურის შემთხვევაში აბსურდულია, ხა, რომ ავიღოთ პრინციპში და ჩვენ ახლა გამოვიყენო, ხო, დაუშვათ, წარმოიდგინეთ, ხა, კოლექტორი, ხო, ნასოსი, ხო, შემრევი კონძები, ზამხენად ხარჯში გაგვიყვანს, ხო, ნასოსი, წარმოიდგინეთ, ნასოსი, კოლექტორი, ავტომატური კლაპანი იქნება თუ თერმოსტატიკული სამსვიანი შემრევი, წარმოიდგინეთ, ხარჯი, ხო, უბრალოდ ერთი მეორეზე მიყენებული, მემიყენებული, ეს გვექნება უკვე 10 ჯერ გადამეტებული ხარჯი. ამასობაში მიმართულება არ იცვლება, მიმართულება ერთება ერთი გაკონტროლება ამ სივრცის კონკრეტული, სადაც იქნება მოთხოვნილება, ტემპერატურის მართვა შესაბამისად ვარქონის გადამეტებული ტემპერატურა არსებულ სივრცეში და ამასობაში არ მიიღოთ დეფიციტი. როგორ ვახორციელებთ? აი ზუსტად ამ შემთხვევაში არის მშვენიერი გამოყენებადი ეგეწოდებული ETL Only Box-ი, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ინდივიდუალურად დავერთდეთ სისტემაზე, დავუშვათ პირაპირ გლეხურად ვაგისხათ, ასე ვთქვათ პრინციპში, უბრალო სიტყვებით ვაგისხათ, მაგალითად
მიმართულება გვექნება, უბრალოდ ერთი რადიატორის ჩაქსოვა, ხო? ეს დაივიწყო, დაუშვათ მე წრიში, ეს არ არსებობს. ხო, ეს ეგეწოდებული პადაჩა, მომავალი ეგეწოდებული. აბრატკა, ხო? აბრატკაზე, პადაჩაზე, აბრატკაზე არაფერი არ იცვლება, ჰიდრავლიკურად გვაქვს რადიატორები დაერთებული, ჩავთვალეთ, რომ ეს არ არსებობს, იატაკის გათბობა ჩულებრივად გვინდა აქ, სადღაც რომელიღაცა სივრცეში კიდე ერთი რადიატორის დამონტაჟება. ყველაფერი პრობლემა არის, არაფერი პრობლემა არის. ამასობაში შეზღუდვა ხა რადიატორიდან ჩვენ შეგვიძლია თერმოსტატიკური თავაკი, ხო? აი თერმოსტატიკური თავაკი უკვე რადიატორის შემთხვევაში არის ჩვეულებრივი ტემპერატურის მოხსნა უკვე სივრცეში ფიქსირებადი ტემპერატურის ზღვარით, რომელიც მონტაჟდება რადიატორს, ხო? ამასობაში გადამეტებული ხარჯი ვერ გვექნება, რადგანაც სივრცეში დელტა ჯერ ესეთი გამოთვლილი გაქვს, რადიატორს შესაბამისად უკვე იმოთაკი სივრცისთვის დაფიქსირებული აქვს ფიქსირებადი ტემპერატურა 4-23 თუ რამდენიც იქნება მის რამდენი ტემპერატურის მოყვარული იქნება. ასულ შემთხვევაში ან ტემპერატურის ასულ შემთხვევაში რადიატორი ინდივიდუალურად იკეთება. იგივენაირად ჩაქსოვის სისტემაში, აი ამას ქვია მაგიტობაც შესანიშნავი და ახალგანვითარდა გაჩვენებს რა წარმოადგენს ეს ერთეული ბოქსი. ერთეული ბოქსი შესანიშნავი თავის ფუნქციონალში იმიტომ, რომ ჯერ ესეთი არსებული ერთ კონტურში თქვენ წარმოიდგინეთ ერთი კონტურის ზღვარი, ჩემ პრაქტიკიდან გამომავალი, სადღაც 35-დან 40 მეტრამდე არის დაშვებული, წარმოიდგინეთ 40 მეტრამდე შეგვიძლია ჩავაქსოვოთ შენროვი კვანძების გარეშე სისტემურად. ერთადერთი რაც არის აუცილებელი დამონტაჟდა და დამონტაჟდეს ეგეწოდებული ერთეული ბოქსი. ერთეული ბოქსი შეზღუდვა, მისი პირდაპირი დანიშნულება არის შეზღუდვა ეგეწოდებული აბრატკეის ტემპერატურის მომზადება და მიწოდება 60 გრადუსით, პირდაპირ მიეწოდება არსებულ კონტურს მხოლოდ იმ არსებულ ერთეულ ბლოკამდე, ერთეულ მოსავად უნიბოქსამდე. ეს არის ესეთი მეგობრებო შესანიშნავი მოწყობილობა, ნახეთ. არსებული თერმოსტატიკული თავაკი, ხო, არსებული ეს თერმოსტატიკული თავაკი აკონტროლებს, აი ეს არის ზუსტად პრინციპი ამადგენს რას მიწერია, აი თემო უნიბოქსი, აი ეს მონტაჟდება. ახლა ნახეთ ამისი შესანიშნავობა რას, რაში და პრაქტიკულობა რაში მიმდინარეობს. არსებული ეს თერმოსტატიკული თავაკი, ხო, თერმოსტატიკული თავაკი არ იცვლება, ეს გვიხსნის ტემპერატურას სივრცის, ამ სივრცის სადაც არის არსებული იატაკის კონტური გამოყენებული. სივრცის ტემპერატურის მოხსნის შემთხვევაში ეს იქნება მონტაჟდება სადაც ის ადგილას მიწში, რომ არც ხელის შემშელი იყოს და ასე ვთქვათ პრინციპში ვიზუალითაც, ხო, მე პრინციპში ხა ვიზუალით დამეთახმებით, რომ უბრალოდ დეკორატიული მისი თავაკის გაკეთების შემთხვევაში შენ რა გამოიყურება, ხო? მე მგონი რაღაც არაფრის სიმახიზი არა. უბრალოდ ტემპერატურის მართვის შემთხვევაში, როცა გვაქვს ორმაგი ტემპერატურის გაკოტრულების საშუალება, არსებული ზუსტი ნიშნული შემთხვევაში, ანუ იატაკის გათბობასთან ახლოში არ უნდა იყოს, არის საერთოდ მიღებული სადღაც 45-50 სანტიმეტრამდე, უფრო ყველაზე სამნათული, ყველაზე კარგი არის, აუშვათ პრინციპში. აუშვათ არა, ყველაზე კარგი, საერთოდ პრინციპში იდეალური გამოდის. конечно там же хо симагле метра 50 1500 мм хо 1500 мм в შემთხვევაში метра 50 хо метра 50 в შემთხვევაში გამოდის იდეალური მოხსნა უკვე ტემპერატურის მოხსნა არსებული სივრცეში რომელიც ვერ მოტყუდებით იმიტომ რომ აყვანით ჩვენ ფიქსირება დავუშვათ 20 градус ამ შემთხვევაში ის უბრალოდ ზღუდავს და არ აძლევს საშუალებას უკვე ნაკადის გადაადგილებას არსებულ კონტურში. ეს იგივეა, რომ დავუშვათ პრინციპში აიღოთ თემად ეს არსებული კონტური დავკეტოთ მოთხოვნილების შესაბამისად და ეს ტემპერატურა აიღოთ თერმოსტატიკურმა თავაკმა გაიხსნა. ამის შესანიშნაობა კიდე გამოიყენება, წარმოიდგინეთ არის ორმაგი გაკონტროლება არსებული კონტურის, არსებული იატაკის გათბობის კონტურის. ეს პირველი თავაკი, ხო, მოგვიდებით, ხო, ეს პირველი თერმოსტატიკური თავაკი, როგორც აღინიშნა, ხსნის ოთახის სივრცის, ხო, სივრცის გარეთ ტემპერატურას, არსებული აი ეს ეგეწოდებული ერთეულ თავაკი, აი ეს არის, ხო, აი მაგის უნდა გაჩვენოთ ახლა. აი ერთეულ უკვე თავაკი, ეს პირველი არის ოთახის ტემპერატურა, სივრცის ტემპერატურას ხსნის, აი არსებული უკვე ზუსტად ის თერმოელემენტი, რომელიც ხსნის ტემპერატურას და ეგეწოდებულ შტოლს ანაწევა. ანაწევა ახსნის, ანაწევა ახსნის. ხოლო არსებული ეს მეორე, ხო? ეს არის ეგეწოდებული ერთეულ თავაკი, აი ერთეულ თავაკი ზუსტად არის ის, რომელიც შესანიშნავად გამოიყენება იმაში, რომ ის ახდენს ფიქსირებას უკვე არსებული წყლის ტემპერატურის შემთხვევაში, წარმოიდგინეთ პრინციპში დაცულობა, ორმაგი დაცულობა, ხო? აი არსებული ეს ბლოკი, აი მონტაჟდება არსებულ ბლოკში. შეგვიძლია დეკორატიურის გამოყენების გარეშე, თუ გვაქვს იმის საშუალება, სადღაც პრინციპში ისე სიცოცხლეში დავაყენო და უშენ ლანის ქვეშ, ხო, გვაქვს მაგის საშუალება პრინციპში, შეგვიძლია ასე დავამონტაჟოთ არსებული ბლოკის გარეშე. ჩვენ ერთ მოგონება, ხო? ნახეთ, ხა განსხვავება პრინციპში იმასია და ძალიან დიდი განსხვავებაა ბრუსგონია და გიოგიცდება იმაში, რომ არსებული თავაკები არის ერთი და იგივე. არავითარ შემთხვევაში ეს არის ტემპერატურის მართვა, რომელიც ახორციელებს ტემპერატურის სიმცირეს, ნახეთ, ხო, აი მის დაბოლება რომ გამოიყურება, უბრალოდ შტოკი ტემპერატურა აღიქვა, თერმოელემენტმა პრინციპში აღიქვა ეს გადატეხა ტემპერატურის ეგეწოდებული, აი, მოგვიდებით, ხო, შუაში შტოკს აწევა
აწვება, ან აწვება, ან გადის, ან აწვება, ან ზემოთ ადის, ან აწვება, ან ან ზემოდის ან ამის ფუნქციონალი არის ასეთი. ზუსტად ეს ეს თავაკი არის ზუსტად პრინციპში ეს ერთ და იგივე ინდივიდუალური. ხოლო ეს ეგეც წოდებული ერთ-ერთი თავაკი, ნახეთ, მოუხსნით და ამას გამიხილავთ არის ზოგადად ძალიან დიდი განსხვავება. ძირი მეტომ არა განსხვავება, ნახეთ, მისი ფუნქციონალი, ხო? ამას თუ მოუხსნით არსებულ თავაკს აქ ვიღაფის ორი ხილავთ გარდა იმ არსებული შტოკისა, რაც მე ვიგულისხმე, რაც მეკითხარით, ხო, პრინციპში ვაკვირდებით, ხო? აი შტოკი, რომელსაც აწვება ხსნის, აწვება ხსნის. აწვება ხსნის ჩანს, ხო? აი აქ აწვება ხსნის. აქ არსებული უკვე ერთ-ერთი თავაკი, ეწოდებული ერთ-ერთი თავაკი. უკვე ზოგადად ძალიან დიდი სხვაობაში არის. ჯერ ესეთი მისი მამოძრაებელი ელემენტი, ეწოდებული ელემენტი მამოძრაებელი არის, აი ესე დავიჭირო ჩანს, ხო? აი ეწოდებული სპილენზის უკვე სპილენზი არის მშვენიერი გადამცემი ტემპერატურის, ის უცებ აღიქვას ტემპერატურას. აი და ეწოდებული თავაკს, ერთ-ერთი თავაკს დავაკვირდებით, შიგნით ნახეთ, იქაც არის სპილენზის ეწოდებული ელემენტი. სპილენზის ეწოდებული უკვე პლატფორმა, რომელიც აღიქვას უკვე ტემპერატურას გადაცემს უკვე არსებული აი ეს ელემენტი უკვე დამონტაჟებული ნაკადზე. ნაკადი აი მოძრაობს წყალი, წყლის ნაკადი, წყალი ინერციულია ტემპერატურის მის სინქროვი არის გადამცემადი, ხო? ტემპერატურა უცებ მოიხსნება, სპილენზი გადაცემს ტემპერატურას, აიქოს ეგეც უდებული თერმოსტატიკული თავაკი და უზღუდავს წყლის მიწოდებასაც. წარმოიდგინეთ ორმაგი კონტროლი არსებული სივრცის. სივრცის ტემპერატურის, წყლის ტემპერატურის შესანიშნავი მოგონება, ხო? ნახეთ, შეიძლება არსებული თავაკების საერთოდ პრინციპში შეგვიძლია ავაწყოთ ზოგადად ეგეც უდებულ სამკაპებს და სისტემა თუ გვექნება იმის საშუალება პრინციპში საშუალება არა უფრო მიმართულება რომ კონდეს ეგეც უდებული ვენტილები თერმოსტატიკული უხსოვრად კაპლენ პრობლემის შესაბამისი ერთ-ერთი თავაკები შეგვიძლია საერთოდ პრინციპში ავაწყოთ ფუნქციონალში ყოველგვარი შემრევი კვანძების გარეშე იატაკის გათბობის კონტურები რომელიც ჩვენებად იმუშავებს როგორც ავსახემ უნდა იყოს კონტურში სადაც 25 ხო საერთოდ პრინციპში 40 მეტრამდე ჩამიხვევია ჩვენებად მუშაობს აი ამის გამოყენება, ამის თემატიკა, უფრო დღემდელი აქცენტირება ამის იყო, ხო? შეზღუდვა, ხო? დავიმახსოვროთ, იატაკის გათბობის მოკლე რეზუმირება, ავაკეთოთ, მეგონი უკვე შასვლის იმისეულად და ვნახდებოდეთ პრინციპში რა არის და რა წარმოადგენს თანამედროვე ჰიდრავლიკური სისტემები. იატაკის დღემდელი თემატიკა, მოკლე რეზუმირება, იატაკის გათბობის კონტურების რეგულირება, არის მიმართულება უფრო სწორად მომპატიოთ, იატაკის გათბობის მიმართულება არის ორი. ორი პირველი არის ეგეწოდებული ტემპერატურის მომზადება, ანუ შეზღუდვა, ხო? ეს არის წარმოებული, რომელიც არის წარმოება თერმოსტატიკული. თერმოსტატიკული მიმართულება, თერმოსტატიკული სამსვლიანი და ორსვლიანი, ეს არის თერმოსტატიკული მართვადი, ხო? რომელიც ხორციელდება ან თერმოსტატიკული, ეგეწოდებული ორი ვარიანტი თერმოსტატიკული შემრევი მიქს კლაპანით, რომელიც მონტაჟდება პადაჩაზე და გამანაწილებელი რომელიც მოძრაობა ავრატკაზე. ორსულიანი ეს ბოიპასის შემთხვევაში აუცილებლად რომელიც ბალანსირდება და შეზღუდვა, ანუ მართლა ტემპერატურის მომზადება, ორგანიზმის პატოკა, ამას ქვია პრინციპში შეზღუდვა ზუსტად იმ გადაადგილების ნაკადების, ან გაზავება წყლის ტემპერატურის მომზადება იატაკის გათბობის კონტურებში. არასდროს მეტი არაფერი იატაკის გათბობის მიმართულებაში. ან შეზღუდვა, ან მომზადება. ასეთი იყო დღევანდელი პოსტის თემატიკა, შენიერი მოგონება და შენიერი მიმართულება ზოგადად პრინციპში ზანაში რად ვიხენებ არსებულ მოცებს და მისი მიმართულება და მისი დანიშნულებაც არის შენიერი მოგონება, რაც არის თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში მოგონილი. ამიტომ ეს დღევანდელი თემატიკა ამით შემიძლია პრინციპში თამამად დავხურო და მიმართულება ზოგადად შემდეგი პოსტი, ასე ვთქვათ, პოსტის თემატიკა უკვე ცალკე განვიხილოთ მიმართულება, ეგრეთ წოდებული უკვე ერთ-ერთი უნიბოქსებზე, უნიბოქსით შეზღუდული სისტემის საწყობა, განსაკუთრებული კონტურები და მიმართულება ერთ-ერთი თავაკებით, ხო, უცენ გამარტე სამკაპებზე, უფასოდ კაპნებზე, კაპნების თავაკებზე გვექნება ერთ-ერთი თავაკები, იმით არსებული ერთ-ერთი თავაკები დაწყობილი ჰიდრავლიკური სისტემები შემრევი კონცეფციის გარეშე. კეთილი და პატიოსანი არსებული პოსტის თემატიკას მე გონი ჩაეცანით სიღრმისეულად. შეკითხვები თუ დაგემატებათ, როგორც ყოველთვის პოსტის კომენტარებს შეგიძლიათ მომწეროთ.